როგორ ახარ, როგორი სიტუაცია გვაქვს და შვენიერი, შემართება კარგია, სკილები ნაკლებად, მაგრამ ნახოთ რა იქნება რა. ხო. აქ როგორ არის, ცირო, აი FIFA ეგეთია, თუ ფეხბურთი არსით გესმის, უნდა უფრო გიადულდება სულ რა თამაშები არ ქონდეს და. ამაზე ბევრი რამე იქნება დამოკიდებული, ხო? შევხედოთ. მოკლედ წარმატებები მინდა გისურვო, შეგიძლია შენ ოთახში უკეახოთ, ჩეპეს ღმერთს მინდა ვთხოვო, რომ აჩი აცილოს თავის ოთახამდე და ახლა ანდროს გავესაუბრები, რა თქმა უნდა. Salami. გამარჯობა. როგორ ახარ? მივესალმები მაყურებლებს, მოგესალმები შემოგესწრებით. ამდენი ხანი გავიდა, კი ბატონო, ეს და უცებ და ფინალიდან ისევ დაგვიბრუნდი, ამჯერად უკვე ჯგუფურ ეტაპზე. როგორ მოგწონს ის რო ჯგუფური ეტაპია? აა, ძალიან მომწონს, იმიტომ რომ უფრო მეტი შანსი გაქვს რომ დაამტკიცო შენ ძალები იქ პლეიოფში ერთი ფეხის გადაბრუნება და მარცხი, კი იცით როგორი ამბავი. მოკლედ წარმატებებს, წარმატებებს გისურვებ. ამასობაში გაგორდა ბურთი და აქვე მივაჭახუნო და წავედით ჩვენ ტრადიციული მიჭახუნება. შვენიერი, სიტი სიტი და ლივერპული, ხო? გადაცვლას ამაში ხო ჩახ. მეორე შვენიერი დაყმა და გაიხსნან გარეში. საერთო კაცი დაწინაურდა. დებრუინის პირველი გოლი საერთო კაცი დაწინაურდა ფინალისტთან ანდროს ხედავთ როგორი ნახოთ როგორი ემოცია აქვს ამ ყველაფერზე. ეთამაშებოდა კრისტალს გოლს, რომ ყველაფერი შეიძლება ნახოთ. იქაც საჩუქარი, საჩუქარი ახლა ნახოთ. 1-30 გაკპო კატალინ გოლის ავტორი 1-1 გატანდა. ის საჩუქარი ანდრომ, ეს აქვს ის სტრაფე, აბა ნახოთ ხოლმე თუ გაეხსნება წესია, რა თუნდა გაეხსნას. ახლა შეიძლება პასი, მაგრამ დააგვიანა. იბძის კარგად, იბძის დაწყმა. ზელგოლი, როგორი ზელგოლიდან ეს მარტო ამ კაც შეუძლია. ოჩა, კარგი იყო. გასატანი აქვს უკვე ანდროს. უკვე მეორედ დაწყმა და უმალ გათანაბრდა ანგარიში. ეს უბრალოდ იყო. ო, თო უნდა მეთქვა, არ ჩქარობს თქო, ანდრო ძალიან კარგად იქცევა თქო, მაგრამ საბოლოოდ იჩქარა და ესეთი საჩუქარი ძალიან კარგად გამოიყენა, აჩი საჩუქარი. ყავ გავიდა წინ მე-13. შექმნას და ახლა როგორ დაიცავს თავს ახლა არ ჩქარა და თავად თვითონ აიღო თავის თავზე პასი შეიძლებოდა, მაგრამ რა დროს პასია და ვენიერი შესრულება გადასწარე. 3 კიდევ ერთხელ მოახერხა ხა ანდრო ანგარიში გათანაბრა. გადაგებითარი თამაში მე-4 დამატებული წუთია. და ასე დასრულდება, დასრულდება 3-3. ხო, ეხლა ლოგიკური შედეგი გვაქვს 3-3. ხო და შენთვის ვიცი რომ არ არის კომფორტული 2-2-ზე თამაში. კი, არა, 1-1-ზე ბევრად უფრო კამფეტი არის და 1-1-ზე მირჩევნია მე ჩემი მაქსიმუმი. შენი არის 1-1-ზე უფრო. ნახოთ, აბა 1-1-ზე 1-1-ზე როგორი ხარ რა? გავაჯვა ხო? თუ შეიძლება რომ დაიწყოთ თქვენი ადგილი. მონატრებული უკვე საინტერესოა. პირველ რიგში მინდა გითხრა რომ წარმომადგენლობითი რადგან ხართ სეტანტა, პირველი თამაში მაინც უნდა ითქვას რომ შედეგიანი გამოდგა თქვენთვის როგორც გუნდის სეტანტას. შეიძლება ითქვას. ხო, რომ რაღაცეზე რთული მატჩი იყო საბოლოო ჯამში, მაინც თქვენი გამარჯვებით, ну, საკეთილ დღეო თუ რაღაცა სიკეთოთ დასრულდა. როგორ იქნები დღეს შენ 1-1-ზე? სხვაჩოს 1-1-ზე ვერ ვთამაშობ იმდანაც კარგად, რამდენადაც 2-2-ზე. არ და კარგად ვერც 2-2-ზე ვერ ვთამაშობ, უბრალოდ აი ის ფინალში რო გავედი მაშინ. შენ ფიქრობ რომ ანუ 2-2-ზე უფრო კარგად თამაშობ ვიდრე 1-1-ზე? 2-2-ზე უფრო გამოსადეგი ვარ. აა, ვიცი რომ აი ანდროსთან ერთად რო ვთამაშობდი, ანდრო არის პირველი ნომერი, ანუ ვიცი რომ იცის რაღაცები და მე ვიხმარე. მეორე ხო, ანუ დისტანციურად როგორც დამხმარე ისე, ხო? და ეხ დღეს შენი თავის დახმარა შენ თონ უნდა იყო ეგრე გამოდის. აა, მომიწია კი. წარმატება მინდა გისურვო. წარმატებული ნაკრებს. ძალიან მნიშვნელოვანი თამაში არის, იმიტომ რომ ჯგუფი მოგეხსენება როგორია და კარგი, აბა და წამოვიდა ისევ ელოშა. ელოშა, ნახოთ კომანდა მიიღო უთი კარგად და უკვე კეინი ძალიან ძლიერია, მაგრამ ის დაუდგა. ვინ ვიდა ვარ ვიკიტა და იქ დაუდგა ისა კეინი ძალიან კარგად 1-0. 1-0 ორი როგორი ფეხბურთელი შეეჯახა ერთმანეთს ძალიან დიდ გამოსვლებას ზოგადად კეინს. ვან დეიკთან და აბა ნახოთ გაგრძელება კარგი პასია. ოჰო, თუ თამაშგარი არ არის. არ არის თამაშგარი და 1-1. გადასარევით დიაგო. ნახოთ აქ დარვინი გაიქცა, მიიღო და გამოიყენა ეს შანსი ფოხამ. ასე გრავებიხი კეინს 5 დარტყმა აქ, მარტო კეინმა დარტყა 5-ჯერ წარმოიდგინე. და ასევე ტიაგო თამაშობს, ხო? ტიაგო თამაშობს, ხო? იბატონო, ყოფილი გუნდის წინააღმდეგ. და აქ პასი აღარ იყო საჭირო, მაგრამ მაინც მოიპოვა და დარტყმა 2. ანგარიში მაინც მოახერხა ანგარიში გათანაბრება. მოწყვის, კი ბატონო, შეიძლება. შეიძლება ხალხი გადასული იყო უკვე. მეტოქის ნახევარზე არ იყო ამოწრო. ჯი ვერავინ ვერ დაეწეო მითუ ვერც დევაისა, იმიტომ რომ ძალიან დაკლილია უკან აკარგი პასი. დარტყმა და!
ხუთი იყო დამატებული და დამატებულ მეოთხე წუთზე გავიდა. სადაც ის როგორ წუთი და 45 46 წარ. აა რა დრამატურგია იყო მეთო ჩემო. მე მქონდა ჩვენ 4-ვე თამაშის ფრეზე თქვენ. სალამი, სალამი. როგორ ახარ აი? კიდევ ერთხელ ჩვენ ბაზაზე, კეთილი იყო შენი ფეხი კიდევ ერთხელ საქართველოს კიბერფეხბურთ ფედერაციის ბაზაზე. როგორ ხარ? წინა შედეგი ესე ნახევარ ფინალში. დავთმეთ და ახალ გავაუმჯობესოთ თუ შეიძლება. ჩემი თამაში არ ვიცი და ლამა სტუდიოს კარგი რაღაცა ექნება. კარგი, წარმატებები გთხოვთ. სალამი. გამარჯობა. როგორ ახარ? აუ, ცოტა ნერვიულო პირველად. მეგონი ცოტა კი არა, კარგად ნერვიულობ. ტურნირზე პირველად გამოდივარ FIFA-ზე და მე კიდე მითხმეტეს ეს. ჩემს არხს რო წარმოადგენ ეს კი. წარმატებებს გისურვებ როგორც YouTube-ზე, ასევე აბა წარმატებები. ნახოთ როგორ თამაშობს FIFA-ს. აა, აი რატომ გაცვა გეგეთი არ ვიცი. ვინ არის ბარსელონათი ჯაბულანი? ჯაბულანი. და აგერ უკვე ლევანდოვსკიმ გაიტანა გოლი. ვაა! ფაკო, ვაა! ანუ ეს მე კი ახსვი ხა. ეს იყო სიმფსონების პირველი სეზონის მეორე სერია. ბიჭო, აი არ ვიცი რა გითხრა, აი აი რა გითხრა რა. იცი, ყველაზე მეტად იცი რა მომეწონა ახლა? სანამ დაიწყებდა? და და ისა, რა ქვია, რაღაც მომწონდა ეს ბიჭო რა. ოთ მოკლედ რაც ძალიან კარგი და საინტერესოა. და არტყმა 56 წუთზე 2:1. ხო, ახალი არის ჯამბულაი. ოპა! ოუ გა! გავა, გავა. და მეკარე გადაწია ჯაბულანმა, გადაწია მეკარე, მაგრამ არიჩქარა სულხან მა და ჯო ფელიქსი ორ რა კარტი მოცრაობით ჩამოიშორა ერთი მცველი და 11 მეტრიანზე წავიდა. ოუ, 11 მეტრიანზე. ოუსით დაეტაკა და ლევანდოვსკი ემზადება 11 მეტრიანის შესასრულებლად. გამორბენი ახლოსავით რომ მესამე ბურთი გაიტანოს და თქვა ედერსონმა აი გვერდით რომ უძს იმანოთ ხა, მე მგონი რომ გაგას იგი დაარტყავ და კარგია, ნახოთ ეს რა კარგი პასი იყო და თამაშგარი მდგომარეობაც არ იყო და რა მომენტი გაფუჭდა, რა კარგი შოთი ორთაბძოლები როგორც მინიმუმ არ დათმოსდა. გოლი გათამაშება. როგორი გათამაშება ჯამრიმიდან, ძალიან კარგად გათამაშა ახალბურთი ლამა სტუდიომ და კარგი გოლი გაიტანა ფოდენი გადაანი გოლის ავტორი 3-2 92 წუთზე წინ გავიდა ლამა სტუდიო დღეს პირველად ამ თამაში. კუნდე აქ უნდა მოიშოროს კი ბატონო ასეც მოიქცა პედრი გაგზა დე იონგს შეუულია დარტყმა. არ დაარტყა, გადაატანა პასი და გავიდა. 3-3. 86 წუთზე გავიდა ეს გოლი. ასე აქ შანსი თუ მალე გადავა. არა, ხო მოჩა. თუმცა მე მგონი თანახმა უკვე კი, აქ მე მგონი დათანხმდა, დათანხმდა სულ. მე მგონი ასე უნდა. აა, ცოტა დაპირისპირება გვექნება ოზი და შავი დაუპირისპირებია ერთმანეთს. ცი რა, გამარჯობა. გამარჯობა, როგორ ხარ? კარგად, თავად როგორ ხარ? რა ვიცი, მშვენივრად თქო, არა. ახლოს უნდა გთხოვო მიკროფონზე. ხო, არა, მშვენივრად თქო ვიტყოდი, მაგრამ არა. არა, ხარ მშვენივრად. ანუ ნერვიულობ? არა. ანუ სანერვიულო მაშინ გაქვს, როდესაც არიცი მოიგებ თუ წააგებ და აქ იცი რაც მოხდება ისედაც უკვე წინას არიცი, ხო? წავედით. წავედით. წარმატებები ოზის ძალიან რთული მეტად ხავს. გამოიწერეთ ოზი აუცილებლად, ხო? გამოიწერეთ ოზი. მე არა, ეს არხი. შავი ერთ-ერთი ფავორიტი, იმიტომ მოგისვენებ, რომ კომენტარებში შეწერია. აა, რა სიტყვის საკმაოდ რთული მოწინააღმდეგე ხავს? ბიჭო, მე ვაფშე ჰიტას ველოდებოდი. ხო, სიურპრიზი იქნებოდა, ხო, მაგრამ ოზი რო დამახვედრეთ. იცი რა არის, რომ სიურპრიზი გაგიცეთ. გენიალური სიურპრიზი. სიურპრიზი გაგიცეთ. ანუ, როგორც ვიცი, ჰიტა და ოზი ძალიან არ გასხოვდებიან ერთმანეთთან თამაშის. 2-2-ზე ცო, მანერით. და ხო და. ასე რომ ამ კუთხით დიდი სხვაობა არ არის, რა. კარგი, მოკლედ წარმატებებს გისურვებ, შენ მოწნამდეგეს უსურვებ წარმატებებს. საინტერესოა, თუ აიღებს Manchester United-ს გვექნება პრემიერ ლიგის დაპირისპირება YouTube ლიგაზე. წავიდა, აბა დაიწყო მატჩი, მეორე კიბერწუთი მიმდინარეობს და პირველი ყვითელი ბარათი არა, გადარჩა ყვითელი. არა, არის. ალო, დალო მიიღო ყვითელი ბარათი. პირველი ყვითელი ბარათი. დარტყმა და save-ი თუ? არა, აცდა. არა, აცდა. კარგი, რამდენია? 1, ჯერჯერობით 1. ეს save-ად არიცვლება. ეს გოლი იქნება. აუცილებლად, აუცილებლად მე 5 წუთზე ანგარიში გაიხსნა 1-0. ძალიან საინტერესოა. ეშფორდი. მოკეთ დაიწერა აქ. კარგია? მაგუაერი დარტყმა კიდევ ერთი. და გოლი 1-1, ოსი მოახერხა გოლის გატანა. კაზემირო გატანილიზა
გოლისატორი შემართლა კაზემირო. თუ შეიძლება დაწერთ ფრანტის ჯა. კი იქნება მაგაზე რო იქნება თახდებით. უკვე თავის გასაკეთებელი გააკეთე. შეიძლება ადგეს წავიდეს. და სეივების მე რამდენი სეივია? მეორე, ეს მეორე. ნახე როგორ ითონის. ჯერებული იყო ეს ისეო. უიჭოლი დავალ უნდან ანუ ჩემ ორივე მეტოქესო მოუგეთო რა მოკლედ რა. და ეს ეს მე. შეგვიძლია სხვა რაღაცებს ვისაუბროთ ან თქვენ. და 11 მეტრიანი ამასობაში. 11 მეტრიანია. მოდი 11 მეტრს უყუროთ თემო. გამორბენი შუაში დაარტყავს. ო რა პროფესიონალურად შეასრულა. გინ? კარგად დახვდამ. ანუ ო! ო! 10 კაცით. 10 კაცით ოზი მოახერხა კაზე შემართლა კაზემირო. ხუთით 2 გახდა ანგარიში. ნახე როგორ მოპარა მეკარეს ხედავ. ხედ მოახერხა წინ სულამდე კარგი თამაშა შავი. რა იცო თავი? ანგრიმენი კვლავ შეტევა და დარტყმა და ახლა ვეღარ გადაარჩინა. მოდი თავისი კარი 6. 6-ით 2 გახდა ანგარიში. აი ეს ორი კაცი სად გაუგდეს თორე? თორე აბა ნახოთ აქ კიდევ ერთი შანსი, პასია საჭირო, გავა და გაუჩერა თამაში. გაუჩერა თამაში. დარეიჯა. დარეიჯაო. აქტიურად ფიქრობთ კომენტარებს და წინა ლიგასთან. ხო, კი ბატონო, წინა ლიგას 2-2-ზე გამოჩნდა შავი სიძლიერე. კი ბატონო. ხა ბურთის გამოტანა. ვინ მაგუაერი იყო? მაგუაერმა საკუთარი კარის ხაზიდან გამოიტანა ბურთი. მაგუაერმა. არი მაგუაია. კი ბატონო. კი ბატონო. აა და 11 მეტრიანი. გამორბენი დარტყმა, დარტყმა მშვენიერი შესრულება. ამას უფრო შესრულება ყველა ვიდეო დარტყმა. პლუს 8. ფიფას. კარგად ითამაშა. როგორი ვარდნა იყო. და მე 11 გოლი გავიდა. 11-2. დასრულდა ასე 11-2 მოახერხა შავი. ჰანგრიმენმა მოახერხა. მე გონი 20-ზე მეტად შავის გაუხარდა რომ დასრულდა ეს ფაქტი.